რამდენიმე საათის წინ ზურდიდში ერთ-ერთმა გარემოვაჭრემ თავის დაწვასცა და ამ წუთებში ზურდიდის მთავარ ადმინისტრაციულ შენობასთან ქალაქის ცენტრალური ბაზრის მოვაჭრეების აქცია მიმდინარეობს. აქციის მონაწილეები გარევაჭრობის დაშვებას ითხოვენ. ბაზრის ადმინისტრაცია მათ ალტერნატიული ფართის შესთავაზა ამისთვის ყოველდღიური თირა 3 ლარი დააკისრა. როგორც აქციის მონაწილეები ამბობენ, ადმინისტრაცია ყველა მოვაჭრის ფართით დაკმაყოფილებას ვერ ახერხებს. მოთხოვნების შეუსრულებლობის შემთხვევაში გარემოვაჭრეები აქციებს უკვე თბილისში პრეზიდენტის ადმინისტრაციის წინ გამართავენ. დილით აიღეთო ტავარიო და დადგითო, დადექეთო თქვენ სადაც იდექით იმადგილებსო. მივედი ჩვენ გვინდოდათ ის ტავარის აღება და რო დამდგარიყავით, მაგრამ არ მოგცეს ნება. პოლიციელები მოვიდნენ, გვეჭუბებოდნენ, არ არიქო ადგილისისა. თქვენიო და წერილს შიგნით შედითო. წერილს უმზადებთ პრეზიდენტს. დღეს მობრძანდებაო ანაკლიაში და დავახვედრებთ. თავის ამომრჩევლებს როგორ სტანჯავენ აქ და როგორ აწამებენ. იმში არც ისა რომ უმუშევრად დაქტოვეს, არ გვაძლევენ საშუალებას მუშაობის, ხო და მიხედოს მაგანაც.